საღამოშვიდობისა. ქალბატონებო და ბატონებო, დღეს საქართველოს პირველ არხზე იწყება 2019 წლის ზამთრის სერია ელიტარულ ინტელექტ კლუბში რა სად როდის. სერია, რომელშიც 5 უძლიერესი გუნდი მიიღებს მონაწილეობას. სერია, რომლის ფინალშიც ბროლის ბუს მფლობელის გარდა დასახელდება ქართული რა სად როდისის მეორე მაგისტრი. Mă gândesc, მივესალმები კლუბის პირველ და ჯერჯერობით ერთადერთ მაგისტრს, ქალბატონო და ბატონო გიორგი ბაქრაძე. მოგესალმები, ბატონო მაგისტრო. დებულების თანახმად, სერიის პირველ თამაშს ატარებს ზაფხულის სერიის გამარჯვებული, კლუბის ყველაზე ტიტულოვანი გუნდი, დავით რაფავას ექვსეული. საღამოშვიდობისა, ბატონო დავით. საღამოშვიდობისა, ბატონო. ვითხარ, როგორი განწყობაა ბოლო-ბოლო გუნდში? Zad vart, მოგებისთვის, როგორც ყოველთვის. Მოდით წარმატება უსურვოთ ყველა რაფავას ექვსეულს. დღეს კვირა, 2019 წლის 24 ნოემბერი და ჩვენ ვიწყებთ პირველ თამაშს ზამთრის სერიაში რა სად როდის. დავიწყოთ. Ყურადღება. ზამთრის სერიის პირველ თამაშს ტელემაყურებლის წინააღმდეგ ატარებს დავით რაფავას ექვსეული, ადვოკატი გიგა კვერენჩხილაძე. ბროლისბუს მფლობელი, ინჟინერ-მექანიკოსი სერგო თევდორაძე. ბროლისბუს მფლობელი, ისტორიკოსი თეიმურაზ პაპასქირი. Ბოლო ბროლისბუს მფლობელი, ტელეწამყვანი დავით გორგილაძე. Ბროლისბუს მფლობელი მხატვარი ია მეტრეველი. გუნდის კაპიტანი, ბროლისბუს მფლობელი ეკონომისტი დავით რაფავა. დღეს თამაშობენ ტელემაყურებლები: გაგა გორგოძე ბაღდადი, ოთარ თარიმანიშვილი თბილისი, თემურ ცარციძე საჩხერე, გიორგი სოფრომაძე თბილისი, მედია თვალავაძე სამტრედია, გურამ ლომინაძე ქუთაისთა სუპერბლიგში, დავით ფაჩუაშვილი თბილისი, ბექა ხოჯავა ქუთაისი, ნანა დვალი თბილისი, ვასილ ქარსელაძე ცაგერი, გიორგი ბერიძე თბილისის სამი ავტორის სექტორში ბლიცი. 2019 წლის ზამთრის სერია ელიტარულ ინტელექტ კლუბში თამაშობთ რა სად როდის. თამაშობთ ექვს ქულამდე. პირველი რაუნდი. საღამოშვიდობისა, პატივცემულო ტელემაყურებლებო, საღამოშვიდობისა, ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით ბატონო კაპიტანო, კიდევ ერთხელ. მაყურებელმა ალბათ მიაქცია ყურადღება, რომ დღეს გუნდს აკლია ერთ-ერთი ლიდერი, ნიკა აგლაძე, რომელიც დღეს ჩაანაცვლა გიგა კვერენჩხილაძემ. საღამოშვიდობისა, ბატონო გიგა. საღამოშვიდობის, ბატონო ტანკო. Mă gândesc că საქმე იმაშია, რომ ნიკა აგლაძე ებრძვის თავის ტვინის საკმაოდ სახიფათო დაავადებას და ესაჭიროება ძვირადღირებული გამოკვლევა და მკურნალობა საზღვარგარეთ და ყველას, ვისაც შეუძლია დახმარება, მხოლოდ დაუკავშირდეთ საქართველოს კლუბს რა სად როდის ფეისბუქის დახმარებით. უბრალოდ აკრიფეთ რა სად როდის ფეისბუქზე და მისწერეთ პეიჯის ადმინისტრატორს, რომელიც პრესიერად გიპასუხებს. მოდით ყველამ ერთად ჯანმრთელობა უსურვოთ ჩვენი კლუბის ნამდვილ ვარსკვლავს ნიკა აგლაძეს. Urmezi madlobam khardacheristvis da movida samtredia es konverti 2015 წლიდან ელოდებოდა თავის ჯერს და ბოლომდე ისიც კი ვერ გავარჩიეთ თვალაძეა თუ თვალავაძე ქალბატონი მედია რომელსაც კონვერტი გამოგზავნა ერთ რომ გაურკვევლად აწერია ხოლო ტელეფონი რომელიც მითითებულია ეხლა არ პასუხობს ფრანგული ენის სპეციალისტი მედია თვალავაძე სამტრედიდან თამაშობს თქვენს წინააღმდეგ და დავიწყოთ დავით გორგილაძესთან ბოლო ბუსხილოსთან ბატონ დავით დიახ, ბატონო წამკო. მე-17 საუკუნის საფრანგეთის დიპლომატიის არსენალში შედიოდა სხვადასხვა ქვეყნის ელჩებისა და სხვა ოფიციალური პირების მოსყიდვა. ფულით ან ფასიანი საჩუქრებით. ფულით, მოდით ასე ვთქვათ.
აქ საუბარი არის როგორც ელჩებზე და დიპლომატებზე სხვა ქვეყნების საფრანგეთში, ასევე ფრანგების მიერ სხვა ქვეყანაში გაგზავნილი ფრანგების მიერ იქაური ოფიციალური პირების. ფრანგი დიპლომატი დე ვუკფორი თავის წიგნში ელჩი და მისი ფუნქციები წერს, რომ ფულის გადაცემის რამდენიმე ხერხი არსებობდა. ერთი, პირდაპირ ფულის მიცემა, ანუ პირდაპირი ქთამი, რაზეც ბევრი ამბობდა უარს. მეორე, ფულის მეფის სახელით გადაცემა, ანუ საჩუქარი, სახელმწიფო, ასე ვთქვათ, რომელიც ფაქტიურად ქთამია, მაგრამ ესეთი ოფიციალური ფორმა აქვს. მესამე, საკმაოდ გავრცელებული იყო, ფულის ვალად მიცემა და შემდგომში აღარ გამორთმევა, ანუ ვალს რომ ისცემენ და აღარ სთხოვენ. მაგრამ ვუკფორის მტკიცებით ყველაზე გავრცელებული იყო ფულის გადაცემის ერთი ფორმა. ყურადღება შეკითხვა. Ra, formazia saubari. Dro. A, tagere. Da, tavis plačeis. Da, ho, nu, dres gatetreba rats ari, ra. Kide, kide. Tvat ra, uzravi khonebis chukeba? Are ege chukeba, ege sačukari albat ege. Koloniebshi tvat ai es rame konkretuli kveqnis sho arari. Loto kho aran ragats esiti. Bizis ambav. Bankvan sanatlova ordan arti. Nu ege. Kideu, kideu, vipiku. Rame gaavserebuli sporti kho araris ragat sporti saheobashi tsageba. Puli tu arari da ari tvat sho ragatsa imit okroti an. Ordenis mitsema kho ara, ordenis mitsema kho ara, romelis. Sachukashi mitsema. Ara, es upro. Raime masashukrebia es upro. Ai an tvat akademiis evrobis an ragats chetavazeba. Kho materialuri ara. Amtkhovna em moitanet ragatsa ai puli asa. Tan es ძალიან გავრცელებული ამდენი არ იქნებოდა. ყველაზე გავრცელებული კარგია რამდენი ფორს აქვს ამას. ნახეს თუნდაც მივა SL-ში. არა, დატო დამეკარგა. საჩუქარი არ უნდა იყოს ეს. დრო ამოიწურა ბატონ დავით, ვინ უპასუხებს? სერგო თევდორაძე უპასუხებს. სერგო თევდორაძე, რომელსაც ეძინა მთელი ზაფხული. ზაფხულის სერია მაქვს კიდევაში ბატონ სერგო. გისმენთ? ჩვენი საზრით ეს არის ფულის წაგება. წაგება რას ქვია? Ну, წაგება. რაღაც რა მე თამაში? რა თამაში მაშინ? მოდით. ბანკო მაგალითად. მაგალითად ბანკო. სხვა. საუბარია მე-17 საუკუნის საფრანგეთის დიპლომატიაზე. ანუ ყველაზე გავრცელებული იყო ფულის წაგება ბანკოში. დიახ. 1-0. არჩი ფულის წაგება ხდებოდა პირდაპირ მაღალ ჩინოსნების ან სპეციალურად ამისათვის დაქირავებული მოთამაშეების მიერ. ასეთი ფორმის თანხის გადაცემა ახლა ძალიან გავრცელებულია. ბატონო მაგისტრო, როგორ მოგიწონეთ ეს შეკითხვა? კარგი შეკითხვა იყო, კარგი დასაწყისი იყო და მიდიმეთ რომ ასევე გააგრძელებენ და მოიგებენ. მეც როგორც შევია. ქალბატონებო და ბატონებო, უკვე 10 წელია ელიტარო კლუბში რასად. როდის მოაზროვნების ერთგულია და მათ ინტერესებს იცავს ჩვენი გენერალური პარტნიორი კომპანია სოკარი და მისი წარმომადგენელი ირაკლი ზუბიტაშვილი. საღაო მშვიდობის. საღაო მშვიდობის ბატონ ჭანყვანო. შევესალმები ტელემაყურებლებსა და მოაზროვნეებს. უროცავ ინტელექტ კლუბის ყველა კომაქს ზამთრის სეზონის დაწყებას. სოკარი ტრადიციის ამებრ ჩება ერთგული მოაზროვნეების და უსურვებ გამარჯვებას. ლევანდელი თამაშის საუკეთესო მოაზროვნე დაჯილდოვდება 300 ლიტრი ჩოკარისაგან. 300 ლიტრს მიიღებს დღეს ლევანდელი დღეს მოაზროვნე. მადლობ. მეორე რაუნდი. რამდენიმე სიტყვა ზამთრის სერიის წესებზე. სერიაში მონაწილეობას იღებს იგივე 5 გუნდი რაც ზაფხულში და ყველანი ატარებენ თითო თამაშს, თითო შესარჩევ თამაშს. ვინც უფრო დიდი ანგარიში დაამარცხებს ტელემაყურებელს, ის ითამაშებს საახალწლო სუპერფინალს. ამიტომ დღეს რაფაო სამოსანა არა მარტო მოიგოს, არამედ მოიგოს რაც შეიძლება დიდი ანგარიშით. Ну, რასაკვირველი ტელემაყურებელებს საპირისპირო სურთ და ისინი შეეცდებიან, რომ ასე არ მოხდეს და გუნდება საერთოდ ვერ მოიგოს. თანამდებობაც ასეთია, თუმცა ამის შესახებ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ. ბატონ სერგო, ეს იცოდი, თქვენ თუ უბრალოდ გაგინათათ რომ მიტყვიან ხოლმე. არა, არ ვიცოდი ნამდვილად, მაგრამ რაღაცნაირად მოვიფიქრე. მე რო ყოფილიყავი საფრანგეთის ელჩი, როგორ გადავცემდი ფულს ეს. ბექა ხოჯავა სტუდენტი ქუთაისიდან ითამაშებს მოაზროვნეების წინააღმდეგ. მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში
სამეცნიერო და პოლიტიკურ წრეებში პოპულარობით სარგებლობდა ავსტრიელი მეცნიერის ჰანს ჰორბიგერის მსოფლიო ყინულის დოქტრინა, რომელიც აუცილებლად ეწოდინებოდა, ვფიქრობ, ნიკა აგელაძეს, რომელიც გვიხურებს ალბათ, და ჰანს ჰორბიგერის მსოფლიო ყინულის დოქტრინა, რომელიც მიხედვითაც სამყარო ყინულოვანი და ცეცხლოვანი სხეულების შეჯახების შედეგად წარმოიქმნა. Და ჩვენ სისტემაში, მზის სისტემაზე საუბარი, ყველაფერი მზის გარდა ყინულოვანი ბუნებისა. ისტორიკოსთა აზრით, ჰორბიგერის თეორიამ დიდი გავლენა მოახდინა ერთ-ერთ პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე. ურადღება შეკითხვა. დაასახელეთ ზუსტი თარიღი, დღე, თვე და წელი, როცა ეს გადაწყვეტილება განხორციელდა, უბრალოდ განხორციელება დაიწყო ამ გადაწყვეტილების დრო. მეორე მსოფლიო ომის დასაწყისში. აი უყურე, ის რომ ეს ყინულოვანია ამის ბუნება. ცივი ომის ამბავი ხო არ არის? ცივი ომი ზუსტი თარიღი არ არის. ანუ რეალური ისტორიულ ფაქტზეა საუბარი და არა თქვა კინოში. აი მაშინ რომელიღაც ამ ბლოკადა ან რაღაცა, ანუ სამხედრო სტრატეგია ხო არის ხო პოლიტიკური გადაწყვეტილების ამბავში? რაღაცა ყინულს ზამთარში დაწყობა, დაწყება. რა თქვა ანტარქტიდასთან ექსპედიცია გაყოფა პოლიტიკური იყოს. Da, ეს არ არის უბრალოდ და ცივი ომი და ეს ნამდვილად სიტუაცია, რომელიც ჩვენ ზუსტად ვიცით. თარიღი უნდა ვიცოდეთ. ეს რა არის? ა კონკრეტული ბრძოლის დასაწყისი ან ექსპედიციის დასაწყისი? ნუ არ ჩავარავდა მეორე საუკუნის მეორე ნახევარში რაღაცა, რაღაც არა, ეს პირველ ნახევარშია. რატო შეხნა რა ვიცი? რატო? ყინული რა შუაშია? სიცივესთან რაღაც საბჭოთა კავშირის შეხნა რა ვიცი? მაგრამ საბჭოთა კავშირის პირველ რაღაც რაღაც ექსპედიცია, ექსპედიცია შეიძლება. და მე თარიღი არც ერთი არ ვარო. ამოიც. გისმენთ ბატონო დავით შეწყდა. ვინ უპასუხებს? თემურ ბაბასკირი უპასუხებს. თემო ბაბასკირი გვეთქვის, ეხლა ზუსტ თარიღს. გისმენთ ბატონო თემო. არ გაგპასუხო. ბოდით იყოს 1961 წლის 12 აგვისტო. რატომ? ბერლინის კედლის აგების შესახებ გადაწყვეტილების მიღება. და მაგ დღეს დაიწყო კიდე აგება. ხო? კედლის. ნუ განცხადება 12-ში იყო და 13-ში დაიწყო. და რა კავშირია ეს ყიდულოვან დოქტრინასთან, ყინულის დოქტრინასთან? მიღებულია თქვენი პასუხი, ყურადღება, სწორი პასუხი. ბატონ თემო, არ შეიძლება იყოს სადაური იყო მეცნიერი? ავსტრიელი. კიდე ვინ იყო ავსტრიელი? ჰიტლერი. ფროიდი. ფროიდი რა, ჰიტლერი, ნუ. საქმე იმაშია, რომ ადოლფ ჰიტლერს ძალზე მოსწონდა ეს ფსევდო დოქტრინა. მის თანამემამბულის, რომელიც არიული რასის უპირატესობის მისეულ თეორიაში კარგად ჯდებოდა. მან ჩათვალა, რომ თუ ყველაფერი ყინულოვანი ბუნებისა, მისი ყინულოვანი ჯარისკაცებიც გაუძლებდნენ ზამთარს და არ გაიყიდებოდნენ. რომელ დღეს დაიწყო განხორციელება ამ პოლიტიკურმა გადაწყვეტილებამ? ალბათ 22 ივნისს 1941 წელს. დიახ ბატონო თემო. 1941 წლის 22 ივნისს გერმანია თავს დაესხა საბჭოთა კავშირს. ანგარიში გათანაბრდა და გახდა ერთით ერთ. ქალბატონებო და ბატონებო, უკვე 7 წელია ელიტარულ კლუბში, რასაც როდის ტელემაყურებელთა ინტერესებს იცავს საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური ბანკი, ბაზის ბანკი და მისი წარმომადგენელი თამარ ხაძური. შედაბისა ბატონო წამყვანო, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. მოხარული ვარ, რომ 2018 წლის სამცხის სერიის განმავლობაში ბაზის ბანკი კვლავ ერთგულად დაიცავს ტელემაყურებელთა ინტერესებს. წინ და მივულოცეო ტელემაყურებელ ბექა ხოჯავას და გადავცემას ბაზის ბანკის ბარათი და მასზე დარიცხული 500 ლარი. წარმატებას უკვე 500 ლარს მიიღებს ტელემაყურებელი ბექა ხოჯავა. ახლა კი ყურადღება აჭარაბეთის რაუნდი. 2019 წლის სეზონში მესამე რაუნდის მასპინძელია კომპანია აჭარაბეთი. წამყვანი კომპანია ონლაინ გართობის სფეროში 20 წლიანი გამოცდილებით. აჭარაბეთს წარმოადგენს ნინო გუჯაბიძე საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა ბატონო წამყვანო. გილოცავ ზამთრის სერიის დაწყებას, დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო სეზონი გველდება წინ. გუნდს რა თქმა უნდა წარმატებას უსურვებ, რაუნდის გამარჯვებულს კი დაერიცხება 500 ლარი ინკოგნიტო ბარათზე. 500 ლარს მიიღებს ამ რაუნდის გამარჯვებული
telemaqurebeli ikneba es tu moazrovne. A baton tebo. Babaski, tken me mgon meore msopli omis ert-ert sauketso specialisti khat chven kvepanashi. Kho, magram ak archanda ro es meore msopli omi iqo. Da gafiltrats gaqirdeboda 1 septembersa da 22 iunis shoris pirdapirbe. Kho, mand ikneboda 2 dan asarchevi. Kho. Tumtsa meore msopli. Kedi, kai, agar gvinda mas saubari. Moguida tserili Gaga Gorgoze menedjeri itamashes Bagdadidan tkens tsinamde. Batono Giga, kvens khats. Tavis tsignshi წელი წადი როდენთან იაკობ ნიკოლაძე იგონებდა ჩაინიშნა უცებ ვიგრძენი რომ ტიტანებმა სამუდამოდ მომაჯადოვეს ალბათ საკუთარი ფეხიც სიარულს ვეღარ შევძლებ ალბათ ოსტატების დამატყოვებელი გავლენისგან ვეღარასოდეს გამოვალ ყურადღება შეკითხვა ბატონო გიგა Romel Kalakshi იმყოფებოდა იაკობ ნიკოლაძე, როცა დაწერა ეს სიტყვები. Dropout Italiaში, Florenciaში, Florenciaში, ანუ არა, არის როდენთან. არის იყო გვიან, მანამდე იყო შეიძლება რომში წოდილი როდენთან. არა, Florencia უფრო ჩდება ყველა შემთხვევაში. ანუ სანამ პარიზში წავიდა, მანამდე გვორია, მაგრამ Florencia რომია ყველა ვარიანტი. სავარაუდოდ ნახავდა ხანდაკებს, ხანდაკებს ნახავდა და Florencia. Florencia, Val Florencia and Romi. Stendhal Romel Kalakshi. Stendhal Florencia, Stendhal sindrom Florencia. Romi era pridori. Kai kai, sva. Ke Parisi iqo ega da Florenciashi da. Mandetan kadakdamen ragatsas sva Prangul ragatsaze ro mtkvat ragatsa. Ar sheizleba. Parisi ragatsa. Ara iset ragatsa sva unda ina. Florencia unda iqos imtoro manditsi ro or Kalakshi iqo. Or Kalakshi gadasturebit. Sva rametkit ra. Amen. Ვერ ვიულიდა მაგრამ მოდეს როდენ უნდა გამოდეს როდენ გისმეთ ბატონ დავით დავით გორგილაძე გეპასო დავით გორგილაძე ბატონ დავით ჩამოაყალიბეთ ტელემაყურებლისთვის გასაგებად თქვენი პასუხი აა ბატონო წამყვანო აა იაკობ ნიკოლაძე მოღვაწეობდა რამდენიმე ქალაქში მათ შორის პარიზშიც და ფლორენციაში სანამ ფლორენციაში სანამ პარიზში რამდენს მახსოვს იაკობ ნიკოლაძე ძირითადად თბილისში მოღვაწეობდა ბატონ დავით კი მერე სწავლობდა იქ. სწავლობდა, კი, როდენთანაც იყო სახელოსნოში და მანამდე თუ არ ვწდები 1900-იანი წლების დასაწყისში იყო ფლორენციაში ჯერ, სანამ პარიზში. ა თქვენ მითხრათ რომელ ქალაქში დაწერა ეს ტრიკონი? სავარაუდოდ ფლორენციაში, იმიტომ რომ სავარაუდოდ საუბრობს ძალიან ესეთ მაღალმხატვრულ ნამუშევრებზე, რომელსაც ნახავდა დიდი ალბათობით ფლორენციაში, პარიზში ალბათ უფრო ნაკლებად, რაც თქვენ ახსენეთ. ლუვრში ვერ ნახავდა. ლუვრზე, არ ვიცი, ლუვრზე არ ამგონია რომ საუბარი, არ ვიცი. Florencia უფრო მგონია ვიდრე რატო Florencia რატო ალბათ Michelangelo-ს სკანდაკებს ნახავდა იქ ანუ ლოგიკა რა იყო რომ Florencia-ზე გახვედით ლოგიკა იყო ის რომ ესე იგი ძალიან ლამაზი ქალაქი უნდა იყოს სადაც არის ძალიან ბევრი კარგი ნამუშევარი კანდაკება სავარაუდოდ იმიტომ რომ თავად მოკანდაკე იყო ყურადღება სწორი პასუხი 7 წელი იცხოვრა ქართველო მოქანდაკემ იტალიაში, დონატელოს, მიქელანჯელოს, ლეონარდო და ვინჩის სამყაროში. აღტაცებული უყურებდა სკულპტურებით მოფენილ ფლორენციის უბნებს და უცებ იგზნო რომ ტიტანებმა სამუდამოდ მოაჯადოვეს. სტენდალის სინდრომი არის ფსიქოსომატური აშლილობა, რომლისთვისაც დამახასიათებელია გულისემის აჩქარება, თავბრუსხვევა, ჰალუცინაცია, იშვიათად გულის წასვლაც. როდესაც ადამიანი ხელოვნების ზემოქმედების არაში ხვდება, ან ისეთ ადგილასაც ხელოვნების ნიმუშების დიდი რაოდენობა თავმოყრილი. ბატონო დავიდე, თქვენ ყოფილი ხართ ფლორენციაში? ფლორენციაში არა, ბატონო. მაშინ გისურვებთ, რომ წაბძანდეთ და იქ სტენდალის სინდრომით დაგემართეთ. 2-1 გახდა ანგარიში. თალბატონო ნინო გულოცავ გუნდს დაწინაურებას, დავით გორგილაძეს გადაეცემა 500 ლარი ინკოგნიტო. 500 ლარი ინკოგნიტო ბარათზე ჩაერიცხა დავით გორგილაძე. მეოთხე რაუნდი. ქალბატონებო და ბატონებო 2019 წელს ინტელექტ კლუბის ფინანსურ და საგადასახადო აღრიცხვიანობაზე ზრუნავს საერთაშორისო აუდიტორული კომპანიების მსოფლიო ათეულში შემავალი კომპანია ნექსიას წარმომადგენლობა საქართველოში. ბატონი ბორის მეგრელიშვილი, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის ბატონო წამყვანო. პირველ რიგში ულოცავ კლუბს ზამთრის სეზონის დაწყებას
ზაფხულის სეზონი ძალიან საინტერესო იყო და უსურვებო უფრო საინტერესო იყოს ეს სეზონი. ნექსიათიე კი თამაშის ბოლოს დაასახელებს თავის რჩეულს და გადასცემს 500 ლარს ეგის საქმე. უღრმესი მადლობა. წარმატებები ნექსიასაც და მოაზროვნეებსაც ამ რაუნდში. ისრის მიხედვით ოთარ თარიმანიშვილი ენერგეტიკოსი თბილისიდან. და ყურადღება ზამთრის სერიაში პირველი შავი ყუთი. ბატონო და ქალბატონო ია, ორი წლის წინ კითხვის ავტორმა ოთარ თარიმანიშვილმა ინტერნეტით შეიძინა ქალაქ ბაქოში გასამართი ერთი ღონისძიების ბილეთი. პოსტით მოსულ კონვერტში ბილეთის გარდა იდო კიდევ ორი ცალი ერთნაირი საგანი, რომლებსაც თურმე აუცილებლად ურიგებენ მათ, ვინც ამ ბილეთებს შეიძენს. ყურადღება შეკითხვა. ეს ორი საგანი ახლა დევს შავ ყუთში. რა დევს შავ ყუთში? ფორმულა 1-ის ისიც რა? ვადამდელი პასუხი. ვადამდელი პასუხი იყოს. ვინ უპასუხებ? მე უპასუხებ. თქვენ თავად. გისმენთ ბატონო? ეს არის ფორმულა 1-ის ბოლა, რბოლა, ფორმულა 1-ის რბოლა დევს შავ ყუთში. არა. აბა. ვიწყებ მოყოლას, ანუ კითხვაში პასუხი. და აგდევს ყურის, ასე ვთქვათ, დასაცობი. ყურის საცობები, ორი ყურის საცობი. რისთვის? მისთვის, რომ ყურის, ანუ ყური რომ დაიცვა იმ ხმაურისგან, რომელსაც გამოსცემენ ბოლიდები ფორმულა 1-ის. ხარ ნამყოფი ფორმულა 1-ის ბოლოზე? არა, არ ვარ ნამყოფი სამწუხაროდ. ვინმე არის გუნჩი ნამყოფი? არა. აი გორგილაძე მე მგონი თავიდანვე თქვა. არა? აა ნამყოფი არ ვარ. აგლაძის ყოფნა თქვენ არ გეტყობათ, არაფერ თქვენ არ გეტყობათ. ფორმულა 1-ის ეტაპი აზერბაიჯან გრან-პრიქსი ბაქოში 2016 წლიდან ტარდება და აღმოჩნდა, რომ ინტერნეტში ნახეთ ბილეთებს თან ყოველთვის მოსდევს გავხსნათ შავი ყუთი. ყურების საცობები. რათა მანქანების ხმაურში მაყურებელს სმენა არ დაუზიანდეს. აი ეს მოყვება ყოველთვის ბილეთს. 3-1 გახდა ანგარიში, თან მოაზროვნებმა შეინარჩუნეს ქულა. საღამოშვიდობისა ბატონო სოსო. საღამოშვიდობისა ბატონო წამყვანო. აბა როგორ მოგწონს დღეს რაფავას თამაში? ძალიან მომწონს, ძალიან კარგად თამაშობენ, ისე როგორც შეეფერებათ. იმედი მაქვს, რომ მიიყვანენ თამაშ გამარჯვებამდე. ნიკას უსურვებ გამოჯანმრთელებას. იცოცხლეთ, უღრმესი მადლობა. მეხუთე რაუნდი. ქალბატონებო და ბატონებო, მიმდინარე სეზონში ელექტროტექნიკისა და ინოვაციური ტექნოლოგიების ბაზრის ლიდერი კომპანია Samsung-ი კვლავ ჩვენი კლუბის მხარდამჭერი და სპონსორია. ზავ ხელაძე, საღამოშვიდობით. საღამოშვიდობით ბატონო სამყარო. პირველ რიგში ნიკა აგლაძეს უსურვებ გამოჯანმრთელებას და უსურვებ მალე ფორმაში ჩადგომას და ჩვენთან დაბრუნებას. გილოცავთ და კლუბსულოცავთ ზამთრის სერიის დაწყებას და ახაც Samsung-ი არის სპონსორი, კონკრეტულად კი Samsung-ის QLED ტელევიზორები, რომელიც კვანტური წერტილების ტექნოლოგიით არის აღჭურვილი და 10 წლიან გარანტიას იძლევა Samsung-ი ამ ეკრანებზე. დაინახეს სრულყოფილება QLED ტელევიზორთან ერთად Samsung-ი. ოო, აი ახლა დადგა ჭეშმარიტების მომენტი, აქამდე ეს შეკითხვა არიდგა ხოლმე ამ გუნჩში, იმიტომ რომ ნიკა აგლაძე რჩებოდა ყოველთვის სუპერ ბლიცზე, მოვიდა სუპერ ბლიცი და კაპიტანმა ახლა უნდა გააკეთოს არჩევანი. ბატონ დავით. სერგო თევდორაძე ითამაშებს. სერგო თევდორაძე რჩება სუპერ ბლიცზე. დანარჩენმა გუნდმა კი გადაინაცვლა გონგთან. ქუთაისელი სერგო თევდორაძის წინააღმდეგ ითამაშებს ქუთაისელი მე-12 კლასის მოსწავლე გურამ ლომინაძე. ბატონო სერგო, ოღონდ კითხები როცა გამოგვიგზავნა მე-8 კლასში იყო, 4 წელი ელოდა მისი კითხები თავის ჯერს და აი როგორც იქნა მოვიდა ყველა დროის ერთ-ერთ უძლიერეს მოთამაშესთან. შემახედეთ აბა ერთი გუნდი როგორ დადგა
შევტრიალდით ბატონებო. მხედველობაში მაქვს თემური და გიგა. შეტრიალდნენ ASM. ბატონო სერგო. Superblitz-ი შედგენილია საბავშვო პოეტის გიორგი წერეთლის გამოცანებით. ანუ მე წაგიკითხავთ გამოცანას თქვენ უნდა გამოიცნოთ. გასაგებია? მარტივია ყველაფერი. ეს არ არის საფრანგეთის მე-17 საუკუნის დიპლომატია. ეს არის გიორგი წერეთლის პოეზია. Absolutul este cum e dar băși. Gamoțana pirueli. Gamoisaheba. Gamoisaheba, uțile, drăuță ce ai tu. Tschal și curaus teuzivit, velze dadis cațivit, caldeze tsoțaus hlikivit, coerțhebzezis bativit. Dro. Gisvent, baton Sergo. Pasu. Chirdili. Ha? Chirdili. Chirdili. Mirebule. Tskalshi tsuraus tevzivit, velze dadis katsivit, kldeze tsotsaus khlikivit, kwertskhebze zis bativit. Es tsota. Chirdili. Gunsra versia ka vobshe makhedit. Ise mains. Baton David, Gorgilaze, cuitharit. Ar gakta ara peri versia. Mashin sori versia monitorebze. Amas kvia pinguini. Pinguinze iqo es gamotsana. Gundi ki dabrunda magidasan 2-3 gakta angarishi. Telemagurebeli Guram Lominadze me-12 klaseli Kutaistan. Რომელმაც დაამარცხა თავისი კერპი სერგო თევდორაძემ იღებს 500 ლარს ბაზის ბანკისგან რეკლამა. Დაბრუნდით. გადაცემაში 3-2 არის ანგარიში მე-6 რაუნდი. პირადი შეკითხვები წამოვიდა მოაზროვნეებთან. აი ასეთი შეკითხვა ირაკლი სამარგულიანი თბილისიდან დავით რაფავას ეკითხება კაპიტანს, რომელ გამოჩენილ ადამიანს დაპატიჟებდით ტარტხალუძე. ბატონ დავით. ა მე ვიცი ხო ლუც არასოთ, მაგრამ ნუ მაშინ ჩიკაგოინოზე ხარ. Gai, da picnic chem de ground am de. Giga Kwerenskhelis Nikos Tote Tsqaltobon, tkveneba rom ikos ras aghiarebdit soplios merue saotsrebel batono Giga. Tkventi picre chem de ground am de? Mir marta tsunda vipikro, tore. Jobza ise akamde mepikra. Sachkhere. Cuestinarda kitamasheb Sachkheris municipalitetis sopeli Jalaurta Temur Tsartsidze uratqe Grigol Robakidze tavis ert-ert esseshi tserda pirvelamde rusobis suls mze arunakhaws magram grdznobda rom amova es mze meoremde kartvelebis suls mze კიდეც უნახავს და სევდით ელოდა მის მეორედ ამოსვლას. პირველამდე რუსთა ძალა ბარბაროსობაში იმყოფებოდა და პირველიდან იშვა თავი კულტურისკენ. მეორემდე ქართველთა ძალას უკვე უგრძნია თავი კულტურაში. მეორედან მას უნდა მხოლოდ განაგრძოს იგი. პირველი სიტყვა ახლად გამოსული ხალხისა. მეორე სიტყვა გაღვიძებული ხალხისა. ყურადღება შეკითხვა. ბატონო დავით რაფა. დაასახელეთ.
პირველიც და მეორეც დრო. პეტრე პირველი. არა, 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 მეც ეგ მეგონა თავიდან, მაგრამ გონია რომ რაღაც უნდა იყოს ხელოვნებაზე უნდა იყოს რაღაც რა. რაღაც ესე მეჩვენება. ჩვენ მშვიდობა გინდოდა რომ ჩვენი მზეა მოსულიყო რა, იმათ ომში. აი, იქნებ ნაწარმოებია რაიმე მაგრამ ეფისტაუსამდე. არა, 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 რაღაცა იყო. თქვათ კი, აი, რაღაც ეგეთი შეიძლება რა. ვიდრე პეტრე და დავითის რევოლუცია, რა ვიცი. ქრისტიანობა შეიძლება ეგეთი რაღაცა ხო დანაშაული და სასჯელი ხო არ არის მეორე სასჯელამდე ქართველებს რა როგორ წარმართონა და ვეფისტყაოსანი მაგალითად 1905 და 1917 რევოლუცია ხო არ არის რა ვეფისტყაოსანი რა იმის იგორის მოძრაობის ამბავი და ვეფისტყაოსანი ქართველებზე იყო ლაპარაკი რომ მეორემდე ქართველებს მზე უნახავდა უნახავდა ხო და მეორე დამოსვლას ელოდნენ ხო ვეფისტყაოსანი ჯდება მეორეში ქართველებსაც ა ანბანიან რაიმე ხო არ არის? ანბანი არ ვარ. კაპირულზე რატო არის სლავა კაპირული? დრო მოიწურა. ბატონო დავით. ხო, მინდა უფრო გუიანდელი რამე ხო არ არის დავითიანი? აი, თუ გაგვიმეორებს კითხავს, უცადო თუ არა და რა ვიცი. თუ მინიშნებასაც კი მოგცემთ თუ აიღებთ მეორე წუთს. ბატონ დავით. დიახ, ავიღებთ მეორე წუთს თუ გაგვიმეორებთ შეკითხოს. პირველამდე რუსობის სულს მზე არ უნახავს, მაგრამ გრძნობდა რომ ამოვა. მეორემდე ქართველების სულს მზე კიდეც უნახავს და სევდით ელოდა მის მეორე ამოსვლას. პირველამდე რუსთა ძალა ბარბაროსობაში იმყოფებოდა და მხოლოდ პირველიდან იშვა თავი კულტურისკენ. მეორემდე ქართველთა ძალა უკვე იყო კულტურაში. მეორედან მას მხოლოდ თავის განგრძობა სურდა. პირველი სიტყვა ახლად გამოსული ერისა. მეორე სიტყვა გაღვიძებული ერისა. დაასახელეთ პირველი და მეორე პიროვნებები. დრო. ხო, პიროვნებები. ვიღაც, ანუ პეტრე პირველი და ვიღაც მეორე ხო არ არის? მეორე, ხო? პეტრე მეორე. უკვე პირველი სიტყვა კულტურა, კულტურა, ხო, ნუ პეტრე პირველი კარგია. ანუ ნუმერაცი ხო არ არის? ჩვენგან პირველი და ვიღაც მეორე. ორივე რუსია, ივანე და პეტრე. პეტრე და პავლე და პირველი და მეორე ხელოვნება სხვა დოსტოევსკი და ტოლსტოი დროულადრაკიენ ხო პუშკინზე არის კარგი რაღაცა და ჩატა პუშკინამდე რა ბარბაროსები ანუ ბარბაროსები იყვნენო პუშკინამდე პუშავე პირველამდე პირველამდე ხო და ჩვენ გქონდა ნანახი თუ პირველი პეტრე პირველი და ჩვენთან მეორე აი პირველი თუ პუშკინი მეორე ვინა მოიცა მაგათი ეს ჭავჭავაზე მაშინ არა მეორემდე ცხედავ ხო შეიძლება არა მე მოიცა სევდით ელოდნენო მე ის რა ზესამოსლოს ქართველებიო ხო ხო ანუ რაღაც ეშინოდა ხო ხო ბარათაშვილი ხო არ არის მეორე აი უყურე რაღაც ანუ რანგით რო იყოს რა პოეტი და გარდაიცვალა ხო და პოეტიცილი რაღაც მაშინ რა არა ვაჟაფშატრული ღირებულების ამბავი დრო ამოიწურა ბატონო დავით გისმენთ არა ილია პოეტი მორჩა ვინო პასუხი ქართული გისმენთ ბატონ კაპიტან. სერგო პასუხი. სერგო. ბატონ სერგო. დიახ ბატონ წავა. დაასახელეთ პირველიც და მეორეც. პირველი არის ალექსანდრე პუშკინი, ჩვენი აზრით. დიახ. მეორე ილია ჭავჭავაძე. რატომ? ნუ ალექსანდრე პუშკინი რუსებისთვის ყველაფერი არის, ასე თქვა ბელინსკი მაგის შესახებ და ილია ჭავჭავაძე არის ჩვენი აღორძინების და ეროვნული სულიკვეთების ხელმეორედ აღორძინების. მიღებულია ყურადღება. სწორი პასუხი. ბარათაშვილი მოაჯა შეიძლება. დიახ, ბატონო დავით. თუ პასუხობ პუშკინს. რომელიც არის ახალი ენის და დღემდე განუმეორებელი პოეზიის ავტორი. მაშინ უნდა ეძებოთ ვინმე თანაბარზომიერი ჩვენთან, ხო? ხო, ნუ ამაზე რასაკვირველი კამათი შეიძლება, მაგრამ გრიგოლ რობაკიძე ამბობს პირველი რუსობის პირველი დაბადების შვილია. მეორე კი ქართველობის მეორე დაბადებისა. პირველი მოევლინა რუსეთს მაშინ, როცა რუსობის სული დილის ბინში იყო ხვეული. მეორე კი აღმოჩნდა მაშინ, როცა ქართველობა საღამოს ბინდით იყო მოცული. საღამოს. პირველის მუზა ლახია. მას ბევრი რამ ახარებს. მეორის მუზა ნახვლიანია. მას ერთი რამ აწუხებს. გამოვაჩინოთ სწორი პასუხი ეკრანზე. პირველს ერქვა ალექსანდრე პუშკინი, მეორეს
Akaki Tsereteli. Pushkini da Tsereteli. Aris sori pasuhi. Angarshi gatanarda samit samit da Temur Tsartsidze Sofel Jalaurtashi miigeb 500 lats. Akhla ki quradgeba. Ბატონობდა ტელემაყურებლებს. დეკემბრის ბოლოს შედგება საახალწო სუპერფინალი ელიტარო კლუბში რასადროდის. თუ ფინალში გამარჯვებენ მოაზროვნები უძლიერესი მოთამაშე მიიღებს ბროლის ფულს და 5000 ლარს სოკარისგან. თუ გამარჯვებენ ტელემაყურებლები საუკეთესო შეკითხვის ავტორი დაჯილდოვდება ბროლის ფული და მიიღებს 5000 ლარს ბაზის ბანკისგან. კომპანია ნექსია ფინალში თავის ჩეულს გადასცემს სპეციალურ პრიზს 1000 ლარს ხოლო აჭარა ბეთი მესამე რაუნდში წლის სუპერფინალისა აგრეთვე გამარჯვებულს გადასცემს 1000 ლარს. მეშვიდე რაუნდი. გავაგრძელოთ პირად შეკითხვები. ბატონო გიგა მოიგონეთ რამე? მე რო საოცრებაზე სოფლიოში. ბატონო ზამყანო, ისეთი კითხვები ისე წამოვიდა რომ ნერვიულობის ფონზე უფრო დავიბენი და გონი პირველი 7 საოცრება დამავითო და არა თუ მე. გავიქცევა ასე რომ და მაინ მოგიფიქრებიათ ტრენიერი იუმორიანი პასუხი. თემურ პაპასკის ნადია ციქორიშვილი თბილისიდან რომელი პრიზის მიღებას ისურვებდით თამაშის ბოლოს? ამ თამაშის ბატონს ხელს. თამაშის მოგებას ვისურვებდი და დანარჩენი პრიზები ინდივიდუალური მაინც ამაინც არ მაინტერესებს ამ შემთხვევაში. 7 ნომერი მოვიდა თბილისიდან. დავით ფაჩუაშვილი გრაფიკოს დიზაინერი თბილისიდან ითამაშებს თქვენს წინააღმდეგ. ყურადღება. რეზო ჭეიშვილი ხსენებდა რომ ერთხელ ცეკას პირველ მდივნად დანიშნულმა, ახლა დანიშნულმა ვასილ ჯავანაძემ უყურა ახალ ქართულ ფილმს სამხატვრო საბჭომდე. Ну, ხდებოდა ხოლმე, ასე სანამ სამხატვრო საბჭოზე გავიდოდა ქართული ფილმის მანამდე ცეკას მდივნები უყურებდნენ. მოკლედ ჯავანაძეს მოეწონა ფილმი, საჭირო ფილმიაო. აღნიშნა და დაასძინა გამაცანით ავტორი. მშრომელი ხალხისთვის კარგი საჩუქარია. საჭირო პროდუქცია, მზა პროდუქცია. ცოტა წყალი აკლიაო. მაგრამ არა უშავს, ბატონო გიგა. ფილმის შემქმნელები საგონებელში ჩავარდნენ, რას ნიშნავდა წყალი აკლია ვერავინ გაიგო. და ყოველგვარი გაუგებრობის ასაცილებლად გადაიღეს ეპიზოდი მტკვრის პირას სიმღერით და ბოლოში მიაკერეს დამთავრებულ კინოფილმს. ვისაც ეს ფილმი უნახავს, იმ უადგილო მტკვრის პირისეულ სცენასაც გაიხსენებსო წერს ჭეიშვილი. ყურადღება შეკითხვა. ერთი წუთი შემდეგ მითხარით ეს ფილმი. დრო. აშენჩობსა იყო მეგონა საუბარი. მე ეგ ამბავი ვიცი რომ ავტორი გამაცანი ხალხიო და შრომელი ხალხი. რა გინახავს აღარ ნახავ ხარიყა. რაც გინახავ აღარ ნახავ. მდინარეზე. შეიძლება ას გახსოვს. არა, რეზო ჭეიშვილი სცენარის ავტორი უნდა იყოს, ან რაღაცა ეგ არის მთელი მუღამი. რა უნდა ვეძებოთ ეხლა როგორ შეგაკეთებთ? ხო, რატო უყურა ფილმის გამოსვლამდე? ჩარი რამა ხო არ არის ან რაღაცა? ქალაქში დინოზავრები დადიან თქვა. ქალაქში დინოზავრები დადიან მაგ პერიოდში ხომ არა, ეგ იქნება ის რა ქვია ავტორი თავის თავად. და უნდა იყოს მდინარე და სიმღერა მდინარესთან. ახალი დანიშნულია. ჯო რაღაც ქალაქური არის, რაღაცა არის ქალაქში და 50-იანების შუახანებია. არა, კაი, თქვა და მშრომელებზე რამე ქარხნის ეპიზოდები რაღაცეები. საბუდარელი ჯაბოკი? ოთარიოზელიანთან რამე. აი ისინი ჩამოვიდნენ თიდან კი არა. ჯო წყალი აკლიაო, რატო იტყოდა? ანუ ჩვენ ანუ იმიტომ კი არა რომ ბოლოში წყალი დაამატეს, რატო იტყოდა რომ წყალი აკლიაო? ჭეიშვილის სცენარები რა ვიცით, ან იოსელიანთან ხო არის? აი ვიცი, ჩემი მეგობარი ნოდარი, თქვა, მაგრამ იცის მე ეგენი გვიანა მაშინ ჯავანაძე უკვე აღარ არის. დრო მოიწურა, ბატონ დავით. ვინ უპასუხებს? დამატები წუთი გაფლანგეთ წინა რაუნდში. გიგა კვერენჩხლაძე იყო. გიგა. ნახოთ რა. ბატონ გიგა. დიახ ბატონო წამყვანო. ისმით. იცით, თავიდან ასოციაცია მქონდა ბაშიაჩუკთან დაკავშირებით. ბაშიაჩუკი. და უკეთესი სამწუხაროდ ვერაფერი მოვიფიქრეთ. და სად არის იქ? ბოლოს, ა ბოლოს რო ცხენებით მოდიან და მღერიან? სამწუხაროდ აღარ მახსოვს ახლა სად არის ესეთი ეპიზოდი, მაგრამ სიმღერა ნამდვილად არის. და შრომელი ხალხი სად არის იქა, რომელიც მოეწონებოდა? შრომელი ხალხი იყო ყველა, ვინც აღჯანყდა სავარაუდოდ შაჰაბას, ასე რომ შაჰაბაზი თუ ვინც იყო მაშინ ახლა უკვე არა ეხა ისი ქართველი თავადები იყვნენ რას ლაპარაკობთ ბატონო გიგა აშკარა თავადების შეთქმულება იყო
Ხო, მაგრამ იმ ფილმში სხვა არ ჩანს იქ. ძირთა თავადები არის. კეთილი მიღებულია თქვენი პასუხი, ყურადღება, სწორი პასუხი. ფილმის დამდგმელი რეჟისორები სიკო დოლიძე და ლევან ხოდიოარი საგონებელში ჩავარდნენ. დასნიშნავს წყალი აკლია. მაგრამ ბოლოს მაინც გადაიღეს ეს სცენა. 1954 წელს თემური პაპასკი სწორედ ამბობდა 50 წლების შუაშია. ჩაურთოთ ეს სცენა, რომელიც ყველას ბევრ ჯერ აქვს ნანახი ცხოვრებაში. ყველა ფილმი დაასახელეთ ამის გარდა. ამ ფილმს ეწოდება ჭრიჭინა. ეს კადრი გახსოვდა ფილმის არა გამომიყენოთ. ანგარიში კი ხდება 3-4. დავით ფაჩუაშვილმა თბილისიდან დაამარცხა მოაზროვნეები და წინ გაიყვანა ტელემაყურებლები. იგი მიიღებს 500 ლარს, რომელიც ჩაერიცხება ბაზის ბანკის ბარათზე. ბატონო მაგისტრო, საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა. კიდევ ერთხელ. გედავთ როგორ წაღმა დატრიალდა უცებ ბედის ბორბალი ბატონო გიორგი. ო, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ მაინც მოიგებენ, თუმცა თითქმის უნდა ვარგებოთ რთულია. ნაგეთს არ მაგნახე. რა არ აქვს ნანახი? ჭრიჭინა არ მაქვს ნანახი. თქვენ არ აქვს ნანახი ჭრიჭინა? არა. კარგი, მაშინ მა მესმის მათი. მე მინდა სად არის დამანახეთ ჩვენი თილისმა, ჩვენი კლუბის. აგერ არის პატარა ნიკუშა, მივესალმოთ ნიკუშა ბაქრაძე. კეთილი, 3-4 ანგარიში დაიძაბა სიტუაცია, მე ვერა ვარ. მივესალმები ჩვენი კლუბის ტრადიციების დამცველს, ბატონებო და ქალბატონებო, გიორგი ბარკალაია. მოგესალმე ბატონო გამყვანო. აბა, მითხარ თქვენი პროგნოზი. პროგნოზი 6-4. ა არა, ფინალში ვინ გავა და ვინ ითამაშა ფინალში, გეკითხები. რა, ფინალში ძალიან რთული არის დღეს, თორსა ფინალში ვინ გავა. მე რა თქმა უნდა 4-0-ის დაფას 6-0-ის გულში ვატკო, თუმცა ბატონი ეხა თქვენ ყველა თამაშზე, რომელ თამაშზე გეკითხებით ხომ პროგნოზ იმ გუნდს როგორ იქ მაშინ ყოველთვის ამბობთ რომ როგორც ყოველთვის იქ გუნდი ლიდეროს იმ შემთხვევაში. იმიტომ რომ საბაშვილი მაგალითად დღემდე დაწყობილია თქვენ ყოველთვის მას. უჭერთ ხარს. მოვიდა ბატონებო. მოვიდა შეკითხვა, რომელიც არ გათამაშდა ზაფხულის ფინალში. გახსოვთ, ორი კონვერტი იყო ბოლოს და მოვიდა კომოლზე შეკითხვა და არ გათამაშდა ეს შეკითხვა. ესა გიორგი სოფრომაძე თბილისიდან ითამაშებს თქვენს წინააღმდეგ. ანუ ბოლოს მაინც თქვენი ბედი აღმოჩნდა ეს კონვერტი. ყურადღება მონიტორზე. ბატონთებო. თქვენს წინაშია Basilica di Superga. Basilica di Superga, ანუ Supergas Basilica და ტაძრის ერთ-ერთი კედელი, რომელიც ამსურაძე არ ჩანს, ანუ უკანა მხრიდან. დაზიანდა 40-იანი წლების მიწურულს. მაგრამ დღემდე ამ კედელს სპეციალურად არ აღადგენენ და ინახავენ როგორც ხსოვნას. ყურადღება შეკითხვა. რამ დააზიანა ბაზილიკის კედელი? რო 40-იანების ბოლოს იტალია ხო? ესობერე იტალია. ხო და ვიღაცები დახვრიტეს დაზიანდა. ხომ არ გარდაიცვალა? დუჩე იყო, იყო რომ მოსოლის ხო ესობერე ზაბეთი დახვრიტეს და მე რა შუაშია? დახვარ დახვრიტეს მე. არა. დაზიანებულია. დაზიანებული არ ნიშნავს რომ დაიჭრა. მაგრამ უნდა უბრალოდ დაზიანდა. ანუ დახვრიტეს 40-იანების ბოლოს დახვრიტეს მუცუსა. არა, 40-იანის ბოლო არა 45 ალბათ. ვინ არის მაშინ? და ამ თქვა 40-იანის ბოლოს 40-იანი წლებში. არა, ბოლოს, ბოლოს. ორმოცდაა ჩამოვარდა 40-იანი წლების მიწურულსო თქვა. მიწურულს ხო? იტალია, იტალია. არა, არა, შეიძლება მასობრივი დაფიქრება. არა, მიწურა არის ხო ერთი კედელი რატო ჩამოიგრა? რაღაცა მასობრივი, აი რა, მას ვინ? ვარ შეგებს ვინ ვერა მე ხوار დახატა ცნობილმა. იტალია, აა, იტალია კიდე. პორტუგალია, პორტუგალია არისო სანამ. თუ მაგალითად გარსია ვო. იქა ფრანკოს ამბობთ ხო არა, 40 წელი. ვინ მაშინ რასიძახებს? რას ამბობს? აა? ეს ფრანკოს მაშინ გარსია ვო. დრო ამოიწურა. იტალია გარსია. დრო ამოიწურა. მორჩა ბატონ დავით. სერგო რასიძახებს? აა, ხო. ვინ უპასუხებს? ან თუ კლუბის დახმარება გინდა შეგიძლიათ აგებთ. ხო.
კლუბის დახმარებას ავიღებთ, კი? ავაგდო ჩუკი დარბაში და მივცეთ 23 გულდეს. ტორინო რო ჩამოვარდა. ტორინო რო ჩამოვარდა ინტერგასის იყო. დაერთო დაეჯახა ლისაბონიდან მოპირდაპირე გრანდარი ჩამოვარდა. შეიძლება იგი სუპერ მოიყვა 50-50 მიწურულია კი ბატონო. ბატონო. მე უპასუხებ. თქვენ თავად უპასუხებთ. რამ დააზიანა ბაზილიკის კედელი? კლუბის დახმარებით ესეთი ვერსია გვიკარნახეს და მგონია რომ ახლა ესეა. ტორინო, საფეგურთო კლუბი ტორინო დაიღუპა ავიაკატასტროფაში და სწორედ აი ამ ადგილას მოხდა ეს და დაზიანდა ამის გამო ეს კედელი, უკან კედელი რომელიც არ ჩანს ამ სურათს. მე მგონი ეს ვერსია ხო ჰქონდათ კლუბის დახმარება რა შეშო. იქო ნათქვამი კი, მაგრამ ნუ მე რაღაც მივა. ჰქონდა ეს ვერსია ადამიანს რომელსაც მე დაუსვი ეს შეკითხვა, ხო? კი. ბატონ თემო. კი. მე? რა მე? მე რა მოიღეთ ხმა? უბრალოდ ომახიანად. მე ორჯერ თქვი წუთის განმავლობაში. არ გიჯერე. კაპიტანს არ მოეწონა. არ მოეწონა. ყურადღება სწორი პასუხი. გაგიმართლა ეხლა რომ მოვიდა ეს კითხვა, როცა აგებდით. ალბათ დააკვირდით რომ ბაზილიკა მთაზეა, ხო? 1959 წლის 4 მაისს. თვითფრინავი რომელიც ლისაბონიდან მოფრინავდა. ვაჩვენოთ სურათი. მოაზროვნებს. და რომელშიაც სრულად ისხდა საფეხბურთო კლუბ ტორინოს შემადგენლობა შეეჯახა ამ ბაზილიკის ერთ-ერთ კედელს. ხსოვნის პატივსაცემად ეს კედელი დღემდე არ აღუდგენიათ. ანუ ეს კედელი დღემდე ესეთი დანგრეულია, უბრალოდ სურათი გაჩვენეთ აქეთ ამ ხრიდან. კლუბის დახმარებით ანგარიში გათანაბრდა 4-4 გახდა. მეცხრე რაუნდი. დღეს ჩვენთან არიან უხუცესები სტუმრად, ბატონები დავით ქუჩულორია საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა. და გიორგი ასათიანი. აბა თქვენი პროგნოზები მითხარით ბატონებო? დღევანდელი თამაშს არ აღო. საერთოდ რომ ის მეტი შანსია. სეზონ ამ ზამთრი სეზონზე მგონია რომ ის გუნდი მოიგებს, რომელიც ბოლო თამაში თამაშებს. ანუ სიჭინავა როდისმე ისტორიაში სადმე გავა. ყველაზე მეტი შანსი მას აქვს. მე მგონი თავად არ ჯერავს. გაი, თქვენ გითხარით ბატონო გოგა? მე მაინც უკვე მოვიდა თბილისში. ეს დავით რაფაოს ექსეულია და მაინც გევარ მაღაზე. ხო, მაგრამ ხო ხვდებით? მაგრამ რადგან პირველია, მე ეკიდაო დანარჩენი 4 გუნდი დავით რაფაოს ექსეულს. ანუ რო დარჩენები ყველა წააგონ და რაფაო გავიდეს ფინალში. ნახოთ როგორ იქნება. ჯერ დღევანდელი თამაში მოვიგოთ და მე უკვე დაველოდოთ ჩვენ მოწინააღმდეგე. ბატონო გოგო, თქვენ კლუბის უხუცესი ხართ თუ რაფაოს გუნდი წნელი? წნელი ხო რაფაოს გუნდი. რაღაც როლი მაინც ითამაშეთ რაღაც ობიექტური უხუცესი. პირველი თამაშია და კეთილი. ნანა დვალი აღსრულების ეროვნული ბიუროს თანამშრომელი თბილისიდან ითამაშებს მოაზროვნეების წინააღმდეგ და მანაც მოგვაწოდა შავი ყუთი. ყურადღება. ჯერფასო მოაზროვნებ. ის რაც ახლა დევს შავ ყუთში, ბატონი ლევან ბერძენიშვილის აზრით, ერთმანეთთან ოპოზიციაში იმყოფება და სინამდვილეში ჩვენი ქვეყნის საქართველოს მთად და ბარად დაყოფა სწორედ ამ ორის მეშვეობით ხდება. ყურადღება შეკითხვა. რა დევს ახლა შავ ყუთში? დრო. რატო დაგიერთა? სადაც მოდის თქვათ არის ბარი. ოპოზიცია ერთმანეთს ოპოზიციაშია, ხო? ყურძენი თუ მეორე? ეს სიტყვა ხო და აი თქვათ ღვინო და არაყი? ან ლუდი? მატყლი ხო არ არის? ღვინო და ლუდი. აა, ღვინო და არაყი კაია. კი, კაია. ლუდი შეიძლება ხო, მაგრამ ან არაყი ან ლუდი. ხო შეიძლება რომ ყოფილიყო სადაც მე. უფრო ლუდს ვიტყოდი, თუმცა ნისა თქმელია. ერთმანეთთან ორი. ეს ნახა და ნახადე, მაგრამ ოპოზიციაში ლუდი და ღვინო არ შეიძლება. აა, ოპოზიციაში, იმიტომ რომ ერთად ხო არ არის აღრევა სასიამოვნო მათი რა. ლუდი შეიძლება და არც. აი, ღვინო და არაყი კი არა. აი, მთა და აი, თავისთავად არაყი უფრო არის რა. არაყი უფრო. კაი, სხვა თუ სასმელი არა, სხვა მე. ლუდი.
აი როგორც იყოფა არის მთაში და რა მთაში არის მთაში არაკიც არის და ალბათ არაკი და არაკი ჯობია არაკს ისედაც ხია კახე ჩარტიანა რა კი მარა ფაზდა ბარ აი ბარში ლუდი როგორც წესი არ არის გავრცელებული ლუდი არის მთის სასმელი ხდები და ვინოს და ლუს ერთად ასვამენ და ვინოს დრო ამოიწურა ბატონო დავით ვინო პასუხებს გისმენთ თქვენ თავად პასუხობთ ბატონ კაპიტანო მე უპასუხებდი ახლა მაშ რადეს შავყუჩი თული არჩევანია ესე იგი ჩვენ ვფიქრობთ ერთი არის ღვინო მეორე მეორე არის არაკი რატომ ნუ მთაში უფრო არაკს ვამენ ბარში ღვინოს ასე ვთქვათ და ასე იყოფა და ბარში ღვინოს არაკს არ სვამენ არა სვამენ რა თქმა უნდა მაგრამ ნუ ასე გავყავ თქვათ ბერძენიშვილმა შეიძლება მიღებული საქართველო თქვენი პასუხი ყურადღება სწორი პასუხი ბატონო გიგა კვერენ ჭირდათ დიახ ამ გუჩ პირველ თამაშს ატარებთ ხო დიახ საქმე იმაშია რომ არაკი იმ გაგებით რასაც ჩვენ ახალ დებთ საერთოდ არა ჩვენი სასმელი ისტორიულად ამიტომაც ლუტს ფიქრობდით თუმცა ნუ მთაში მთაში ჭაჭა ბარისა ჭაჭა არის იქ სადაც არის ყურძე საქართველოს მთიანეთში რა არის ბატონო დავით ძირითად სასმელი ლუდი თავის ნუ ლუდი თქონდა ვერსია კი მაგრამ ნუ ქვეყნის მთად და ბარად დაყოფა სწორედ ასე ხდება ბარი არის ის ადგილი სადაც ვენახი ხარობს და სადაც ღვინოს ვამენ მთა კი ხევსურეთი მთიულეთი გუდამაყარი ხევი თუშეთი ფშავი რას ამზადებს ბატონო გიგა რა თქმა უნდა ლუდს გავხსნა ჩავიგოთ მოდით ესე გავაკეთოთ ღვინო დავით რაფავას და ლუდი გიგა კვერენჩხილაძეს მივაწოდოთ. არ დაუჯერა კაპიტანმა ახალწეულ გუნდის და ანგარიში გახდა 4-5. სწორედ ღვინო და ლუდი ყოფს საქართველოს ბარად და მთად. ამკიცებს ლევან ბერძენიშვილი. 4-5 გახდა ანგარიში და მეათე რაუნდი ვითამაშოთ. მადლობა ტელემაყურებლებო, შეგახსენებთ მისამართს თქვენი წერილებისთვის თბილისი 14 საბონენტო 5 ნომერი 5 რა სადროდის ან ელფოსტა რომელსაც ახლა ხედავთ ტელეეკრანებზე. მე კი მინდა ჩვენ თავარ რედაქტორს გავესაუბრო საღამოშიდობისა ბატონი ლაშა კილაძე. საღამოშიდობისა ბატონ სამღამო. მე მგონი კარგი კითხვა მე მომწონს დღევანდელი კითხვები ბატონ ლაშა მადლობა მინდა ამით კითხრათ და მე თვითონ შეგადაგინოთ საერთოდ სერიის პირველი თამაში ტრადიციულად ძიმე დრიგის ხოლმე. ნახოთ მე მაინც გონია რომ გუნდს აქვს რესურსი ისა რომ მოიგოს დღევანდელი თამაში. მოდი გავამხნევოთ გუნდი, თორე რაღაც გამოუშვეს წვირები. ვასილ ქარსელაძე სტუდენტი ცაგერიდან ითამაშებს მოაზროვნების წინააღმდეგ. ეს არის ვასილ ქარსელაძე, რომელიც გამოგვიგზავნა ნაწყვეტი ებრაელი პოეტის იეჰუდა ჰალევის ლექსიდან. იეჰუდა ჰალევის ლექსი ჯემალ აჯიაშვილის თარგმანში. გამოისახება მონიტორზე. ვინ მოიფიქრა შენი სუფევა? შვება რომელმან მოისაზრისა? ვინ გაანელა მაშრალთა სევდა? შვიდობა შენდა მედროშეო შვიდი ტაძრისა. ყურადღება შეკითხვა. რას მიუძღვნა ჰალევიმ ეს ლექსი? დრო შვიდი და კვირის დღეები რა მედროშე ხო აი რაღაც ესეთი რა მედროშე მედროშე ან ხო ბატონო პირველი რა შაბათს კი ბატონო ხო ანუ კვირის დღეებს ხო შაბათი იმიტომ რომ ხო შვება შვება რომელო ნუ კარგად ჯდება ხო კიდე ფრაშ კიდე კიდე შვიდი იორდანი შვიდი მაგათ საათის რა ქვია შრომითის დღე ხო არა 7 საათიანი მან არა, ნუ ამ შემთხვევაში არ წავა. არა, შაბათი დღეები უკეთეს. ხო, ხო. მარა შაბათი? შაბათი. ნუ სუფევა ალბათ ეგარა რა. ისვენება. კაი, სხვა რამე თუ არის? 7 რა, 7 ფერი, 7 რა. 7 აი რაღაცა უნდა იყოს პირველი, ხო? ამ 7 უნდა იყოს და პირველი რა ვიცი, 7-იანი. 7-ზე და კარგი.
მე მგონი შეწყვეტა გუნდმა. გიგა კვერნიჩხელაძე უპასუხებს. განხილვა ბატონო გიგა რას მიუძღვნა იეჰო და ჰალევი მესლექს? პრინციპში ეს ერთობლივი პოზიცია, სავარაუდოდ აქ პოეტი საუბრობს შაბათთან დაკავშირებით, ვინაიდან კვირის დღეები არის სულ 7, ახლა არჩევანი გვქონდა სავარაუდოდ ჩვენ ორ შაბათს და შაბათ შორის, მაგრამ ებრაული თემატიკიდან გამომდინარე პირადესობა მივანიჭეთ შაბათს. რატო შაბათი გავიგე და ორ შაბათი საიდან მოვიდა? არა, ორ შაბათი კვირის დღეს, ახლა ჩვენ ათვლას ორ შაბათიდან ვიწყებთ, მაგრამ ვინაიდან პოეტი არის ებრაელი. ბევრი ქვეყანა სადაც სხვა დღეებს იწყებს. დიახ, დიახ, კი ბატონო, შესაბამისად ისრაელში სავარაუდოდ სუფევა ახლა ცხადია შაბათთან არის დაკავშირებული, ისვენებენ ტელეფონის ზარებსაც არპასუხობენ, თუ საქმიანი ურთიერთობა, ასე რომ ლოგიკა არის ამაში ალბათ. თქვენი პასუხია შაბათი. ყურადღება, სწორი პასუხი. ვინ მოიფიქრა შენი სუფევა? შვება რომელმან მოისაზრისა, ვინ გაანელა მაშრალთა სევდა, მშვიდობა შენდა მედროშეო შვიდი ტაძრისა. იეჰუდა ჰალევის, ბატონო გიგა, ხედველობაში ჰქონდა შაბათი. გაათანაბრეს ანგარიში მოაზროვნებმა მაშრალთა შვება და შვიდიდან ერთ-ერთი დღე დასაგრველია შაბათია. დაბრუნდა რაფაოს ექსეული თამაში და მოდით ბოროტად ნუ გამოვიყენებ ტელემაყურებელს და მოთმინებას და გამოვაცხადოთ გადამწყვეტი მე-11 რაუნდი. სოციალურ ქსელ Facebook-ში გახსნილია ჩვენი გადაცემის გვერდი, რომელსაც უკვე შეუერთდა 170,000-ზე მეტი იუზერი. თუ გსურთ უფრო ახლოს გაიცნოთ მოაზროვნეები და იმეგობროთ ისინი, შემოდით Facebook-ის რასად როდის გვერდზე. ბატონო გიგა, როგორ მოგეწონათ რაფაოს ექსელში თამაში? მე ყოველთვის ვიცოდი, რომ ეს იყო ერთ-ერთი უძლიერესი გუნდი, შესაბამისად ცოტათი მიჭირს ადაპტაცია, მით უფრო რომ აგლაძის შეცვლა რეალურად შეუძლებელია. გეთანხმები და ისიც გაითვალისწინეთ, რომ ხუთი ბუსხიოსანია თქვენს გარდა ამ გუნდში ყველა ბუსხიოსანია. კი, აქედან გამომდინარე დამატებითი წნეხია ჩემზე. პლუს კაპიტანმა არ დაგიჯერათ ღვინოზე და ლუდზე. არ არის პრობლემა. რატომ იცით, მე გეტყვით ბატონო გიგა, რატომ? იმიტომ რომ რაფაო არ სვავს ლუდს. ანუ რასაც მიირთმევს ის დაასახა. გიორგი ბერიძე სტუდენტი თბილისიდან ითამაშებს და ბლიცი არ მოვიდა, ხო? ბლიცისგან გადარჩით. ანუ ერთ წუთიანი შეკითხვა გაქვთ გიორგი ბერიძისგან. ყურადღება. ცნობილი ხევსური ექიმი მგელიკა ლიკოკელი მკურნალობისას იყენებდა სპეციალურ პატარა, აი ძალიან პატარა ზომის ქვებს. ქვებს? რომლებიც საქართველოს ტერიტორიაზე არ მოიპოვება. არსად. გელიკა ქვეყნის გარეთ არ გასულა. ყურადღება, შეკითხვა. საიდან რა გზით მოიპოვებდა ხოლმე ამგვარ ქვებს გელიკა ლიკოკელი? დრო. არა, დინარეს თუ ჩამოხონდა, მაშინ საქართველოსში მოიპოვება. გასა ყველა ვარიანტი. იქნებ ცხოველს ამ პრიმერს შემოაქვს, თქვათ, ორგანიზმით და შეიძლება მოიხნიანი ამბავია, სადა. ალბათ 19 იქნება რა. ან შეიძლება მე-20-ს, ახლა ეგ არის. ხელში ცხოვრობდა ხო? ვინმე ვინ დადიოდა და ხშირად ჩამოდიოდა აქ, არ ვიცი, მაშინ ვინ დადიოდა? ფერდან გადმოქონდა. ფერდალეულებს ვიღაცებს ხო არ ავალებდა. რაღაცა ხო არ კლაპავდა, აი თქვათ, რომელი ენთებს. მაგრამ ვინმე ცხოველ შემოაქვს, ცხოველს, მაგრამ ხო ხარ შემოაქვს. ბატები? ბატები? არა, არწივებს როგორ გავა? რაღაც გარეული შეიძლება. ვიღაცა ვინველია, რომელიც ჩამოძიდა? კი, დათო, მე მგონია, ხო რომ შემოდის ამ კუჩში აქ, თქვათ რა. უბრალოდ რომელიც შეიძლება? ადამიანებს რა თქვა რაბარებდა, ვინც დადიოდა ხშირად და ჩამოდიოდა. შეიძლება, მაგრამ ვის მაშინ? ადამიანის ხომ არა. ახლა ამ ხელს რომ იმას ექიმს არ იქნებოდა? რაღაცას ქვები, ვის? ადამიანის ქვები, ანუ ტენჯები? ანუ საქართველოს ტერიტორიაზე ვისაც აქ ექიმი. ორაგული ხო არა, ორაგული. ორაგული რა? დრო ამოიწურა. ბატონო დავით. მორჩა. მორჩა. ვინ უპასუხებს? ბატონო კაპიტანი. ვინ უპასუხებს? იამეტრეველი. იამეტრეველი გვიპასუხებს. ეს შეასეთია. საიდან მოიპოვება ასეთ ქვებს გელიკა ლიკოკელი? მე
არ ვარ დასტუმრებული რომ ეს სწორი ვერსია, მაგრამ მე ვიცი რომ არსებობს ფრინველები, ბატები, იხვები, რომელი სხვა ქვეყნებიდან მაგალითად ჩამოდიან, ჩამოფრენიან საქართველოში და ასეთი არის სიტუაცია, რომ ისინი სტუმრად რო ჩამოდიან? არა, სეზონის ა გადამფრენ ფრინველებზე ამბობ, ხო? გადამფრენ ფრინველებზე. ფილ ქვეყნებში რომ იფრინავენ. Კი და ისინი ყლაპავენ ქვები ძალიან ხშირად. არის ასეთი ცნობილი პრინციპი ფაქტი. Მე მგონი აი ამ და მე და ისე ხომ იფრინავენ ცაში მაღლა თბილ ქვეყნებში. კი, მაგრამ ხო ბინადრობენ საქართველოში სეზონით. და ამ ბატებს და იხვებს თხოვდა ხოლმე და იმედ მოგქონდა. Ну, надиробис дрос хо клавенаем принвелებს და შიგნით კუჭებში ან ყელში არის ეს ქვები. მიღებული. ყურადღება, სწორი პასუხი. გადაწყვეტ მომენტში იამეტრებმა მოაგებინა გუნდს. პრინველების საწების გადასამუშავებლად ქვებს ყლაპავენ და კუჭში იგროვებენ. გელიკალი კოკელი გადამფრენ პრინველებს ხოცავდა და კუჭის გაკვეთის შემდეგ პოულობდა ქვეყნო პრინველებმა გადაყლაპეს. აი დღეს გამარჯვებული მოაზროვნეები. ია მეტრეველმა მოიგო ბოლოს. დავით გორგილაძე. თეიმურაზ პაპასქირი. გიგა კვერენჩხილაძე. სერგო თევდორაძე და კაპიტანი დავით რაფავა. ზამთრი სერიის პირველ თამაში მოაზროვნება მოიგეს ანგარიშით 6-5. ამგვარად რაფაოს ექსეული რჩება რეიტინგის სათავეში და დაელოდება დანარჩენი გუნდების შედეგებს. დღეისწორს 1 დეკემბერს ითამაშებს ბაჩანა შენგელიას ექსეული. კიდევ ერთხელ მინდა მივესალმო სოსო ბერიკაშვილს, რომელიც ამ გუნდს წარმოადგენს. ბატონო სოსო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონო წამყვანი. აბა გვი რა ფიქრობთ, ეხა გითხარით რაფაოს ექსეულის თამაშზე? ქენი გუნდი რას იზავდა? ვერ ვილაპარაკებ ახლა მთელი გუნდის სახელით, იმიტომ რომ არ ვიყავ, არ ვიცი რას იზამდით. და ახლობით ისე რა პროგნოზი რო თქვა და ხერო გორგონიას. ალბათ მოვიგებთ ჩვენც. უფრო დიდი ანგარიში. იმედი მაქვს მოვიგებთ უფრო დიდი ანგარიში. კარგი. მოწარმატება უსურო ჩენგელიას მომავალ შაბათს. ტელემაყურებელთა ინტერესების დამცველი თამარ ხადური დაასახელებს დღის ტელემაყურებელს. პირველ რიგში უფარო ტელემაყურებელი დღეს დამარცხდა, თუმცა ზამთრის სერია წინ გვაქვს და დარწმუნებული ვარ, ბევრი გამარჯვებული ტელემაყურებელის გამოვლენა მოხდება. რაც შეეხება საუკეთესოს, დავასახელებ თემურ ცაციძეს, ტელემაყურებელს, რომელმაც გაფავას გუნდს 2 წუთი წაართვა და სწორი პასუხი მაინც. ანუ შეკითხო პუშკინზე და აკაკიზე, არის დღის ტელემაყურებელი. ეთილი ირაკლი ზუბიტაშვილი გვეწვის დღის მოაზროვნე ვინ გახდა? ბატონო წამყვანო, ბულოცავ ექსეულს გამარჯვებას. გამიჭირდება განსაკუთრებით გამოვყო რომელიმე მოაზროვნე, თუმცა მინდა აღვნიშნო მაინც ღირსეული დებიუტი და სწვილი, რომელიც მან დღეს შეიტანა. ანუ გიგა კვერენჩხილაძე ხდება დღის მოაზროვნე. მას გადაეცემა 300 ლიტრი სოკარისგან ნექსიას წარმოადგენელი ბორის მეგრელიშვილი. ძალიან საინტერესო და დაძაბული აღმოჩნდა პირველი ეს თამაში. ნექსიათე გამოავლეს თავის ჩეულს და დაასახელებს ია მეტრეველს და გადასცემს ია მეტრეველს აჯილდოებს ნექსიათე. და Samsung-ი თავის ტელევიზორს ვის მიანიჭებს? Samsung-ი ცოტა ასე ვთქვათ დაბნეული არის ამ სიტუაციაში, იმდენად საოცარ და მოულოდნელი თამაში იყო. მაგრამ მე მაინც მინდა აღვნიშნო და მისი გამოფიზლება და შეტანილი წული სერგო თევდორაძეს. სერგო თევდორაძეს ტელევიზორი. და აჭარაბეთის რაუნდში ქალბატონო ნინო დავით გორგილაძეს გადაეცემა. დავით გორგილაძეს მე. მოკლედ მიაქციეთ ხო ყურადღება, რომ კაპიტნის გარდა ყველამ რაღაცა მიიღო დღეს. კაპიტნის გარდა ყველა დაჯილდოვდა. ბატონო თავარ რედაქტორო, გითხარით თქვენი რეზიუმე? უპირველეს ყოვლისა მინდა მიულოცო გიგას, ფანტასტიკური თამაში გვაჩვენა დღეს. მე არ ვიცი, როცა ძალიან მალე ალბათ ნიკა დაბრუნდება ანგუნჩი, გიგაზე ძალიან სერიოზული კონკურენცია იქნება ფიქრობ. პირველი თამაში ყოველთვის ძიმეა,
და გამოცდილება გვაჩვენებს, რომ მეორე თამაში უფრო მძიმეა ხოლმე. ახო. თქვა მთავარმა რედაქტორმა და გახედა შენგელიას ექსეულს. ბატონო დავით. რაფავა. შეიძლებოდა ხო ცოტა უფრო უკეთეს ანგარიშს მოგება ალბათ. კი, შეიძლებოდა ნამდვილად. მაგრამ წაგებად შეიძლებოდა. ხო, ამიტომ გვაყოფილებ. მე მინდა ყველა გუნდი გაოფხილო, აი, სად არის საბაშვილი ციკუნა იგი სიჭინავაც, რომ ემზადეთ ბატონებო, ემზადეთ. აი ესეთი რთული თამაშები გელით 2019 წლის ზამთრის სერიაში. თამაში შედგა, შევხვდებით ერთმანეთს დღეისორს, 1 დეკემბერს. შენგელიას ექსელთან ერთად. კარგად გძანდებოდეთ. Tengo presente, ¿entiendes? Me habla el corazón que no me miente, hermano. Flotando ando, pasando la mano, mano sobre el mapa de este mundo. Y desde lo profundo de mi corazón siento nostalgia. Una extraña sensación como añoranza de esta distancia que se interpone. Que regresaré bien se supone. Y eso me pone el hombre más feliz por un segundo. Ya lo cantó compa el segundo. Y yo de...